ნინი, წარმოიდგინე, რომ ჯადოსნური ჯოხი იპოვე. რას გააკეთებდი? არ ვიცი რას გავაკეთებოდი. რამე სიკეთეს გააკეთებდი, ვინმეს დაეხმარებოდი? ვინმეს დავეხმარებოდი. გამდიდრდებოდი, რას ინატრებდი? ადამიანს რამე თუ დასჭირდებოდა დავეხმარებოდი. გინდა რომ რამე სუპერძალა გქონდეს? რა სუპერძალა გინდა რომ გქონდეს? ძლიერი რო ვიყო და რამე ძნელს რო ვაკეთებდი და რო გამომივიდეს. რა გინდა რომ გამოგდიოდეს კარგად? მათემატიკაში ხოლმე რო ვერ ავხვდები, ეგ მინდა გამომივიდეს. ნინი, შენ როგორ ფიქრობ, აი რა იქნება შენი სუპერძალა, რომ მათემატიკა კარგად გამოგივიდეს? რა უნდა გააკეთო მაგისთვის? უნდა იფიქრო. მეცადინეობა რაში სჭირდება ადამიანს, ან წიგნის კითხვა, როგორ ფიქრობ? რო ისწავლოს რამე. რაში სჭირდება? აი მაგალითად მათემატიკა რაში სჭირდება ადამიანს? ციფრები რო იცოდე და სადმე რო მიდიხარ და რო გაიგო რამდენი გაქვს. ნინი, კიდევ რისი სურვილი გაქვს? რა გინდა რომ იცოდე? ფეხბურთი ვიცოდე. რა გინდა გამოხვიდე, როცა გაიზრდები? პოლიციის უფროსი. პოლიციის უფროსი? ესეთი ნაზი სიფრიფანა გოგო პოლიციის უფროსი უნდა იყო? რა საოცარია! როგორი პოლიციელი იქნები? კეთილი. აი რატომ გინდა პოლიციელობა? აი ვინმე რამეს ან იჩხუბებს, ან წაართმევს, ან თავისი იყო და სჭირდებოდა მაგისთვის. წესრიგი გიყვარს? კი. წესრიგის დამცველი უნდა იყო? კი. შენი აზრით რაში გვჭირდება წესრიგი? რამე რო არ გავაფუჭოთ და კარგად რო ვიყოთ. რატომ გადაწყვიტე რომ მაინც და მაინც პოლიციის უფროსობა გინდა? აი ვინმე რო გადარჩეს. აჰა, და უფროსობა რატომ გინდა ნინი? აი ის სადმე თუ ნახე ტელევიზორში, ვინმე თუ სადმე იქ ან წყალში დაიხრჩო, ან ის დააგვიანა და ან ნაკავში არ აყრის და რო ეჩხუბება. ხო. ეს მოგწონს? კი. შენი აზრით რა უნდა გააკეთო იმისთვის, რომ პოლიციის უფროსი გახდე? შენს მიზანს მიაღწიო. მინდა გავიგო, რომ რას აკეთებენ და რას უფრთხილდებიან. დღეს რა უნდა გააკეთო, რომ შენს მიზანს მიაღწიო? კარგად მოქცევა მჭირდება დღესა. რას გულისხმობ კარგად მოქცევაში? აი დედა რო არ გავაბრაზო. კარგი ნინი, დიდი მადლობა.